პირველი სამგანზომილებიანი კინოთეატრი აჭარაში ბათუმში კინო აპოლო გაიხსნა. წითელი ლენტი ბათუმის მერმა რობერტ ჩხაიძემ გაჭრა. კინოთეატრმა ფუნქციონირება მსოფლიო პრემიერით დაიწყო ცნობილი რეჟისორის ვიმ ვენდერსის ფილმი პინა სამი დ ფორმატში უჩვენეს. მხატვრული ფილმი ცნობილი ბალერინას პინა ბოშეს ტრაგიკულ ისტორიაზე მოგვითხრობს. კინოთეატრ აპოლოში კვირის განმავლობაში კიდევ ორი სამი დ ფორმატის ფილმის პრემიერა იგეგმება. კაპიტანი ამერიკა და ჰარი პოტერი. ბილეთების საფასური 5-დან 8 ლარამდეა. კინოთეატრი აპოლო მაყურებლებს მსოფლიო პრემიერებით განებივრებას პირდება. Ბათუმს დაუბრუნდა კინოთეატრი აპოლო, სადაც ყოველ კვირას, კვირაში ერთხელ გამართება ახალი მსოფლიო პრემიერები პარალელურად თბილისთან. აგვისტოს რეპერტუარი არის ძალიან საინტერესო. ეს კინოთეატრი თავისი ძველი სახელი, ძველი არქიტექტურით არის იმ დიდი ისტორიის გახსენება, დიდი ისტორიის დაბრუნება ჩვენი ქალაქისათვის, რომელიც გააჩნდა მას და რომელსაც ვამაყობ ყველა ჩვენთაგანი.